ჩვენ სოლიდარობას ვუცხადებთ პატრონებს. არ დაგუშვათ პატრონთა ამბავს. მე მოგძავდებას. არ დავკარგოთ ისე. გამოქიზდეთ. სოცხები, სირცხვილი. მომავალი ჩვენია. მე მინდა ვიცხოვროთ დემოკრატიულ საქართველოში. სადაც თავისუფალი არის და თქვა არ არის დამეშვება. ჩვენ ვართ ახალი თაობა. ჩვენ თქვენთან ვარ. დავდგეთ ერთად. ნუ დავიხუთები. ჩვენი ოცნება, ჩვენი ოცნება, ჩვენი ოცნება, ჩვენი ოცნება, ჩვენი ოცნება. ერთად ავიხდინოთ ოცნებებს.